17 სექტემბერს ჩანიშნულ უმაღლესი საბჭოს მორიგ სხდომაზე არჩილ ხაბაძის დაბარების საკითხს ნაციონალურ მოძრაობაში კიდევ ერთხელ გამოეხმაურნენ. სხდომამდე 10 დღით ადრე პარტიის სათაო ოფისში შესაბამისი განცხადება დღეს პეტრე ზამბახიძემ გააკეთა. მისი განმარტებით მთავრობის თავმჯდომარეს აქვს ვალდებულება ანგარიშით წარსდგეს საზოგადოების წინაშე და ოპოზიციის კითხვებსაც უპასუხოს. აჭარაში არსებული სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა, ინფრასტრუქტურული და სამშენებლო პროექტები, საინვესტიციო პოლიტიკა, მიწის პრობლემა, იპოთეკარებისა და ეკომიგრანტების პრეტენზია. ეს ის საკითხებია, რომელთა დაკავშირებითაც არჩილ ხაბაძეს განმარტების გაკეთება მოუწევს. არჩილ ხაბაძის საკანონმდებლო ორგანოში მიწვევის გადაწყვეტილება დეპუტატებმა 21 მაისის სხდომაზე მიიღეს, თუმცა 18 ივლისს გამართულ პლენარულ სხდომაზე მთავრობის თავმჯდომარე არ მივიდა. მივა თუ არა არჩილ ხაბაძე აჭარის უმაღლეს საბჭოში და უპასუხებს თუ არა იგი კანონმდებლების შეკითხვებს უცნობია. მთავრობის პრესცენტრის ცნობით მთავრობის თავმჯდომარე მივლინებაში იმყოფება და რეგიონში დაბრუნების შემდეგ მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას. ძალიან ბევრი პრობლემა დაგროვდა დღეს ჩვენს რეგიონში. უმუშევრობა მატულობს, იპოთეკარების პრობლემა კვლა გადაუწყვეტელია, მიწის საკითხი აბსოლუტურად გაჩერებულია და წინარწასულა, ასევეა სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის შესახებ ზოგადად აუცილებელი მთავრობის თავმჯდომარის პოზიციის დაფიქსირება და რასაკეთებს ამისთვის და რა თქმა უნდა მთავარი და მნიშვნელოვანი იმ კორუფციულ ფაქტებთან დაკავშირებით, რომელიც ასოცირდება აჭარის მთავრობასთან, ცალკეული მაღალი რანგის თანამდებობის პირებთან, რა მიმართულებით რანაბიჯები იდგმება და იცის თუ არა ამ ფაქტების შესახებ და რასაკეთებ იმისთვის, რომ აღმოიფხვრას ეს ფაქტები.